Խելի է ձերեպա գանձրախուլուպատա օգմս տեկնոլոգի ուրի ինստիտութի սադա թանամետրով է տեկնոլոգի էպիս գանվիթարեպիս սամեցնի իրոս հագանմանատլեբլո ծենտրիս դապուծնեպիս պերոշի թանամշրոմլոբի Իտալիս ոնկոլոգի ուրի ադրոնուլի թերապիիս էրոնուլի ծենտրիս գեներալուրի մենեջերի Սանդրո Ռոսի դը բիրդվուլի պիզիկիս էրոնուլի ինստիտութիս պրեզտենտի Պերնանդո Պերոնի։ Այս մոգեսանումիտ կի դեղորդխել մի մինդա մոգլետ ասկոտ շեվաջամութ դրեղանդելի շեխոդրիս դետալեբի, մոգեսանիմատրու դղես չույն ախվա կավոպորմետ գանձրախուլուբատա ոգմի, սաղարդվոսում տավորուբաս դա ասև է բիրդուլ Երոնում ինստուտ չորիս։ Մեկ իդեղորդկը մեմի դա գիտրատրում սակարտովոսմ տավրոբա դա սակումինքությությու պոնդի կարտու դա միսի դամպուծնեմել բատոնի բիզինայովանի շվիլի տեկնոլոգիրում ինստուտիս դա ասև իտալիս ոնկոլոգի ուրի ադրոնում թերապիս էրոն ծենտրսադա իտալիս բիրդուլի պիզիկիս էրոն ինստության իտանամշոմլեպս։ Մե ասև մի դագիտխատրոմ ես ինիտիատիվա էկութմիս բատոն բիզինայովանիշվիլս, ամ Ես պրոյեկտ իտուալիցին էպս սամեցնի որ կուլևիթի ծենտրիս տապուզնեմա շեքմնաս սակարտոլոշի, ասև է շեմ դեկ հուկ է ինստիտութիս ճամուղալի բեպաս, ես որի պրոյեկտի ճամշի դաժտեպա դաղխլովիտ 500 միլիոն Մեր պիկրով ես արիս դա չույն խոլանի վիզիարը կիմազրստրում, ես իկնեմա ուաղրեցան նուշունովանի չույնի կուեղնիստույս, չույնս կուեղնաշի մեծներպիս գամիտարեպիս միմարդուլեպիտ, գանսակ ուտրեպ բատոն եմ սպատոն գիաս, բատոն թեյմուրաս, խելաս, ման պրոյեկտիս այստկատ դացղե բիստույս, դա գիտեղորդկե մալուբամի դա գադավուխտու բատոն բիզինայուվան է շուցրում մած ան պրոյեկտիս գանխործիլ է for something that Georgia, with a lot of vision, is doing for its future. It is a very ambitious and a very long-ranging plan, which will ensure at the same time a big impact in society, in education, and in innovation, industry, and future. So we are happy as CERN just to be here and be part of this process, and we will do all our best just to collaborate and to make this a success. I represent the Italian Institute for Nuclear Physics. I'm extremely happy to be here. We have been informed about this great project. The future of all our countries, I think, is based on knowledge, on the mastering of technology, on the innovation we are able to produce. I think at the center
we are proud to collaborate with, really fulfill all the scopes. It will serve the society, benefit the society in curing cancer, which is one of the tragedy of the days, and will serve the scientists for basic research, and will be a multidisciplinary center. It will be for physicists, for engineers, for biologists, for medical doctors. I think nothing better can be taught for the future, for building the knowledge and the future of a country. So I think that I would to thank the Georgian government for having had this vision, and I wish that it will be a great success. Thank you. I'm representing CNAO from Italy, and it's really a pleasure to be here because with this project Georgia is really becoming one of the very few places in the world in which this technique to cure cancer is going to be introduced. There are only four centers in the world like this one. One is in Italy, one in Germany, one in China, and one in Japan. So this is very outstanding technology. This is very important to the patients, to cure patients, but also to perform research, to grow a new entity, a new kind of people with the new technologies, with new competencies, and this is going to be very important for the future of Georgia, I would say. Thank you. Okay, so I'm going to say that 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 I'm going to say მიტომეთა საქართველოსთვის საგანმან ნათლებლო მნიშვნელობით კლევითი და ასე შემდეგ მთელი ჰუმანური მხარეთაც რაც მას შეიძლება ქონდეს ეს გამოსავლად ეს დღეს გადაიდგა პირველი ძალიან პატარა ნაბიჯი მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი მაგრამ რა თქმა უნდა მთავარი სირთულეები წინ არის და ურთულესი პროექტი ამაში ჩვენ ამის გასაკეთეს ეს რო გაკეთდეს ამაში აუცილებლად დაგჭირდება საერთაშორისო ჩვენი კოლეგების და საერთაშორისო საზოგადოების თანადგომა ძალიან ძლიერი და ძალიან დიდი ძალისხმევა ქვეყნის შიგნით. Ну, ასე რომ იმედი ვიქონიოთ, რომ ამას მოყვება წარმატებული გაგრძელება. Ეს განხილული იქნება ბიოტექნოლოგიების განვითარების შესაძლებლობა საქართველოში. თვითონ საქართველოში შეგნით აღნიშნულში ჩართულია როგორც განათლების სამინისტრო, ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტრო და ეკონომიკის სამინისტრო. შესაბამისად აღნიშნული სამუშაო შეხვედრების შედეგად უნდა ჩამოყალიბდეს ის კონკრეტული მიმართულება, სადაც საქართველოს გააჩნია კონკურენტუნარიანი უპირატესობა და ჩამოყალიბდეს ის მიმართულებები, რომლებიც საქართველოს მომავალში მოუტანს დამატებით შემოსავლს. ეს დღეისობით არის საუბარი რამოდენიმე ტიპის ბიოტექნოლოგიებზე, მათ შორის არის ბაქტერიებზე საუბარი, რომელიც საქართველოში მეცნიერებს ათასამდე ყავთ, ასე ვთქვათ, გამოკვეთილი, რომელიც გამოიყენება სამრეწველო მიმართულებით და არის ძალიან მნიშვნელოვანი ბიოტექნოლოგიების განვითარებაში. Thank you.
Labor and social affairs ministers are the main include for deep communication, delivery work in automotive industry. Ეს არის უმნიშვნელოვანესი პროექტი, რომელიც ევროკავშირის ეგიდით ხორციელდება. პროექტი გულისხმობს გაძმობილებას რამდენიმე ქვეყანას შორის, ეს გახლავთ ჩეხეთი, სლოვაკეთი და უნგრეთი, თავისთავად საქართველო. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ პროექტი ხორციელდება დასაქმების სხვა მიმართულებით და წარმოდგენილი არიან პროექტში მონაწილე პირები სახელმწიფო უწყებებით და ამ სახელმწიფო უწყებებში მომუშავე პირველი პირებით. თავისთავად პროექტი რამდენიმე მიმართულებით განხორციელდება, ეს გახლავთ დასაქმების სფეროში სამართლებრივი უზრუნველყოფა, ორგანიზაციული უზრუნველყოფა, შესაბამისი კადრების მომზადება, ტრენინგი და ასევე შესაბამისი კომუნიკაციის საშუალებების განვითარება. ეს პროექტი დასაქმების სფეროს განვითარების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია. მასში 27 მილიონი ევროა ჩადებული. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ევროკავშირი, მისი ექსპერტები, წევრი ქვეყნები პროექტის მეშვეობით დაეხმარებიან საქართველოს უშუალოდ ადგილზე დასაქმების სექტორის განვითარებაში. ჩვენ პირველ რიგში ყურადღება უნდა მივაქციოთ და გადავჭრათ უმუშევრობის პრობლემა. ეს პრობლემა ყველა ქვეყნისთვისაა დამახასიათებელი. აქ ყურადღებას ვამახვილებ ორ საკითხზე. ერთი, ეს გახლავთ კანონმდებლობა, აუცილებელია შეექმნას შესაბამისი საკანონმდებლო ბაზა. მეორე, ეს არის დასაქმების ცენტრები, ეგრეთ წოდებული შრომითი ცენტრები, რომელიც დაეხმარება სახელმწიფოს და მოსახლეობას უფრო ეფექტური სისტემის შექმნაში. საფრანგეთის მინისტრთან მქონდა ივნისში მოგხსენებათ შეხვედრა, როდესაც ხელი მოეწერა ცნობილ ხელშეკრულებებს. მაშინ დევრი ვისაუბრეთ იმაზე, რომ საფრანგეთი გამხდარ იყო საქართველოს პარტნიორი ქვეყანა ნატოს კონტექსტში და ნატოს ფარგლებში, ვინაიდან დღემდე ჩვენ ფრანგები არ ყავს პაკეტში, ფრანგები დღემდე არ არიან წარმოდგენილი არც ერთ კომპონენტში, არ იყვნენ წარმოდგენილი არც ერთ კომპონენტში და დღეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო საფრანგეთის თავდაცვის შეხვედრა, რომელმაც თქვა, რომ ჩვენ შეხვედრის შემდეგ მათ იმუშავეს ამ თემებზე და უკვე მიღებული აქვს გადაწყვეტილება, რომელიც მან დღეს მე გამაცნო, რომ საჰაერო თავდაცვის სეგმენტში საფრანგეთი გახდება ლიდერი ქვეყანა საქართველოს დახმარებისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი არა მხოლოდ იმიტომ, რომ ფრანგებს უზარმაზარი გამოცდილება აქვთ და ეს გამოცდილება პრაქტიკულად სრულად ხელმისაწვდომი ხდება საქართველოსთვის. ფრანგებს უზარმაზარი რესურსები აქვთ, რომელიც საქართველოს საჰაერო თავდაცვის სამსახურში ჩადგება და დაგვეხმარება. უამრავი ექსპერტი ყავს და ექსპერტიზა აქვთ, რომელსაც გამოვიყენებთ. არამედ მნიშვნელოვანია პოლიტიკურადაც, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, დღემდე საფრანგეთი ნატოს კონტექსტში საქართველოს ორმხრივად ბუნებრივია საქართველოს პარტნიორთა სიაში არ იყო. საფრანგეთი არ იყო იმ 15 ქვეყანაში, რომელთანაც ჩვენ პრაქტიკული თანამშრომლობა ჰქონდა. დღეს ჩვენ მივიღეთ პასუხი გადაწყვეტილება ფრანგი თავდაცვის მინისტრისგან, რომ ისინი ზუსტად ისევე, როგორც მანამდე ამერიკელები, როგორც გერმანელები, ხდებიან საქართველოს პარტნიორი ქვეყანა და ლიდერი ქვეყანა კონკრეტულ კომპონენტში საჰაერო თავდაცვის მიმართულებით. ეს პოლიტიკურად ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯია მათი მხრიდან. ეს ნიშნავს, რომ კიდევ უფრო ფართომასშტაბიანი ხდება მათი თანამონაწილეობა საქართველოს ნატოს ურთიერთობების კონტექსტში და ასევე ჩვენ მივიღეთ დაპირება ფრანგი თავდაცვის მინისტრისგან, რომ ის ჩამოვა საქართველოში წლის ასაწყისში, რაც ასევე თანადგომის ამ თანამშრომლობის გაღრმავების და კიდევ ერთი პოლიტიკური დადასტურება იქნება.